სამართლიანი მარჯვნება განახორციელა პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა 1 ოქტომბრის შემდგომ თვითმფრინავებში მიმდინარე პროცესების მონიტორინგს და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ მგვარი მაგიდის ფორმატით ხვდებით მუნიციპალიტეტებში საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენლებს და ვაცნობთ ჩვენი მონიტორინგის შედეგებს. ამ დროისათვის სამი შვალედური ანგარიში არის გამოცემული. ვისაუბრეთ ძირითად მიგნებებზე, გამოყავით სხვადასხვა როგორც საკრებულოებში, ასე თვითმფრინავებში განვითარებული მოვლენები, რა კუთხით ხდებოდა, როგორ ხდებოდა სამსახურებიდან თანამშრომლების დათხოვნა, ცვლილებები გამგეობებსა და საკრებულოებში, რომლებიც უშუალოდ გამგებლებსა და საკრებულოს თავმჯდომარეებს შეეხო და რა მოვლენებია, როგორ მიმდინარეობს პროცესები ამჟამად, ანუ როგორ ხდება ახალი კადრებით ჩანაცვლება და ასე შემდეგ. აღონიზების ორგანიზატორი ორგანიზაცია დიდი ხანია აკვირდება თვითმმართველობაში მიმდინარე პროცესებს. ჩვენი არაერთი რეკომენდაცია იყო ის, რომ პოლიტიკური სისტემა არ მომხდარიყო მოხელეთა გათავისუფლება და ასევე ახალი კადრების აყვანა. ზოგადად ეს არამარტო ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ან სამეგრელო ზემოსვანის პრობლემა, ეს არის ქვეყნის მასშტაბით არსებული პრობლემა, იმიტომ რომ ყოველთვის აღიქმება, რომ საჯარო მოხელეები არიან იმ პოლიტიკური ძალის მხარდამჭერები, რომ რაძალაც არის ქვეყანაში ხელისუფლებაში. შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ საჯარო მოხელეები, რომლებიც დასაქმებულები არიან ადგილობრივ თვითმმართველობებში, არ უნდა იყვნენ მიგმულები ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიას. ისინი ასრულებენ სამეურნეო სამუშაოს, რომელიც ასეთი აუცილებელი და საჭირო არის მუნიციპალიტეტისთვის და პოლიტიკური პრეფერენციების განხილვა და ამ პრეფერენციებით ხელმძღვანელობა, ვთქვათ, მათი საქმე ნამდვილად არ არის. რა თქმა უნდა, მისასალმებელია, რომ მსგავსი მონიტორინგის შედეგები პრეზენტაცია ხდება მუნიციპალიტეტში, სასურველი იქნებოდა, ბუნებრივია, რომ მეტი საჯარო მოხელე დასრულდა ამ გონიზებას, როგორც გამგეობიდან, ასევე საკრებულოს მხრიდან, იმიტომ რომ პირველ რიგში მათთვის კეთდება, მათი ანალიზის საფუძველი უნდა გახდეს ეს ანგარიში. 1877 ადამიანია გათავისუფლებული 2012 წლის 1 იანვრიდან 2013 წლის 1 მარტის ჩათვლით საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული ორგანოებიდან. ფიქრობთ, რომ ეს ციფრი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ნამდვილად არასწორად წარიმართა პროცესები ქვეყანაში არჩევნების შემდეგ და დაგვიანებული იყო რეაქცია ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან იმის თაობაზე, რომ არ უნდა მოხდეს მსგავსი რამ. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვფიქროთ იმაზე, რომ 4 წლის შემდეგაც თუ არ გვინდა იგივე მოხდეს ქვეყანაში და შეიცვალო კადრები ადმინისტრაციულ ორგანოებში, უნდა ვფიქროთ იმაზე, რომ რაც შეიძლება სწრაფად გავატაროთ რეფორმა თვითმმართველობების და მას ნამდვილად მიეცეს თვითმმართველობის კომპეტენცია და ეს უზრუნველყოფა უფლებამოსილებები და ეს არ დარჩეს ქალაქს. საზოგადოება შეუძლია ძალიან ბევრი კუთხე ჩაერთოს ამ პროცესში. პირველ რიგში მან პასუხი მოსთხოვოს ადმინისტრაციულ ორგანოებს, თუ რას აკეთებენ, რა პროცესში არის, თქვა, თუნდაც ბიუჯეტის ფორმირების საკითხი, როგორ მიდის, თქვა, იგივე თუნდაც მუნიციპალური დასუფთავების ან გამწვანების მიმდინარე პროცესი ქალაქში, ანუ ყველა თემით, რაც ჩვენს გარემოს და ჩვენს ყოველდღიურობას ეხება. არ უნდა კონდეს მოლოდინი მოქალაქეს, რომ ყველაფერს ვიღაც საჯარო მოხელე გადაწყვეტს მის ნაცვლად. თვითმმართველობა იმას ნიშნავს, რომ შენ ერთვები ამ პროცესში და შენი გადასაწყვეტია რა მოუვა შენს ქალაქს ყოველ და რა, თქვა, როგორ დაასუფთავდება შენი ქუჩები, როგორ მოუვლიან, თქვა, საბავშვო ბაღებში შენს შვილებს, როგორ მოუვლიან და როგორ ისწავლიან შენი შვილები სკოლებში და ასე შემდეგ. ანუ თვითონმა მოქალაქემ, ისე როგორც საჯარო მოხელემ, რომელიც ის ჩვეულებრივი მოქალაქე როგორც ჩვენ, უნდა იგზნოს პასუხისმგებლობა საკუთარი თავის პირველ რიგში და საზოგადოების წინაშე. არასამთავრობო ორგანიზაციებს კი ძალიან ბევრი რამ შეუძლიათ იგივე საჯარო ინფორმაციის გამოთხოვიდან რეკომენდაციები დამთავრებული. ხშირად გვაკრიტიკებენ იმის გამო, რომ ვიღაცის მიმართ ჩვენ ხშირად თქმულ კრიტიკას ვამბობთ, მაგრამ ეს კრიტიკა არ არის მარტო ჩასაფრების პოზიციიდან. სკერდა ჩასაფრების პოზიცია საერთოდ არ არის ჩვენს მუშაობას. ჩვენ გვინდა, რომ უკეთესობისკენ შეიცვალოს და რაღაც მეტნაკლებად მაინც გაითვალისწინოთ ჩვენი რეკომენდაციები. ეს არის სულ. ანუ მეტი ინფორმირებულობა. კი ბატონო, ინფორმირებულობა, განათლება და კომპეტენცია. ეს სამი რამ, რაც რეალურად გადაარჩენს, ვთქვათ, თვითმმართველობებს საქართველოში, იმიტომ რომ როგორც საჯარო მოხელემ, ასევე საჯარო მოხელემ ცენტრალურ ხელისუფლებაში, ასევე ადგილობრივ თვითმმართველობებში, საერთაშორისო ორგანიზაციებმა თუ ადგილობრივმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და რაც მთავარია, მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ, რისი უფლება აქვს და რა უფლებამოსილება აქვს ზოგადად თვითმმართველობებთან დაკავშირებით.